ევროპაში, ინაც სამხრეთ სფეროში, ნუ მოთამაშე მოდაანება თავი, ბევრია რო. ერთ ტელევიზია იქნება თუ რა იქნება, წამყვანი და ჟურნალისტად აყავს და ეკითხებიან რა, როგორ ანერად. ინაც ახლა ლომების ტურნეზე რო გადავხედე Sky Sport-ია, მე მგონი 5 თუ 6 მორაგბე ყავთ, ოდრის კოლი, ვარბურტონი, ჰაბანა, შეინ ვილიამსი და მასეთი ხალხი, რომ ყველამ თავის აზრი გამოთქვას და მაყურებელს ბევრი ინფორმაცია მიაწოდოს რა ხდება და ასე შემდეგ და უფრო საინტერესოა ჩახედულები არიან დეტალებში. კი, რა თქმა უნდა, იგივე სამხრეთულ რაგბიშიც, იგივე გრიგანი ყავთ ხოლმე, ძალიან ხშირად ექსპერტები ყავთ ხოლმე გრიგანი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მერტენსი ყავთ ხოლმე. კი, მერტენსი და ამას წინებზე იყო, აღარ მახსოვს რა ქვია, რა ნომერი იყო ზელანდიის. რაღაცა ჩხუბობდა რა, რო იაპონიაში რატომ მიდიან, იაპონიაში რატომ მიდიან, მულია ენამ გახედა, შენც იაპონიაში არიყავით წასულიო. ვილს მულია ენამ ხო 13-მა ნომერმა. რახან ესეთ სიტუაციაა და თბილისში ხარ და დაინტერესებული ხარ, ლიდერ სპორტი თაოზობს რომ მაგ ხრიდან გადმოხვიდი აქეთ, შემომიერთდე მე და ერთად წავიყვანოთ ხოლმე, აი ეს ეგეთი ხდება. ანუ ერთად პირდაპირ გადადი, ბარემ. შეგიძლია გადმოხვიდე და ბარემ ხوار გამოძრე. არა, რა გიწევ, ვერ გამოძრებიან აქ. წელი ჩააგდეს წორა და შეგიძლია. ოო, кай სიახლე, ვინდა მოგილოცოთ. ორივე მხარეს. ე, ასე რომ პირველ ხაზელე პირველი და სამი ნომრები აქეთ გაუნლაგდით და მეორე ხაზელი დახტოვეთ. აი შუაში მეც ჩავჯდები, ცოტა უკან. კი, კი. ცოტა დამცხა ეხა. იდეალურად იქნება. ასე რომ კონტრაქტი იქნება ლიდერ სპორტთან, რა თქმა უნდა, გაფორმებული და ამ გადაცემას წარუძღვებით ხოლმე გიორგი ბარბაკაძე და ანტონ ფეიქრიშვილი.